ავანგარდი. პირველი სიგნალი 97.5-ზე. Open your gate. მოგესალმებით, რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში გადაცემა ავანგარდია, მე კი მისი წამყვანი ვარ მარიამ ბარძიმაძე. მოკლედ შეიქმნა 2022 წლების ახალციხის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდული სტრატეგია, ეს არის სამოქმედო გეგმა და დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი, ახალციხის მერის ახალგაზრდულ საქმეთა და ტურიზმის განყოფილების სპეციალისტი მარიამ ზადაძე. გვესაუბრება თუ რას გულისხმობს ეს სტრატეგია. მოგესალმებით მარიამ, მადლობა რომ ჩემს სტუმარი ხარ დღეს. მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში მომწვიეთ, მადლობა და მადლობა იმისთვის რომ თემა წამოწიეთ ცენტრ მნიშვნელოვანი ამ თემაზე. ხო, ეს მნიშვნელოვანი ახალგაზრდებზე საუბარი კი. და პირველ რიგში საინტერესო რას გულისხმობს ზოგადად ეს სტრატეგია და როდის შეიქმნა და წინ რა უსწრებდა, ანუ მოსამზადებელი პერიოდი რა როგორი იყო და რა. მოდით მოკლედ რომ განმარტოთ ახალგაზრული პოლიტიკის განმარტება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არასწორად გვესმის ხოლმე თითო პოლიტიკის მნიშვნელობა ახალგაზრული. ახალგაზრული პოლიტიკა არის სახელმწიფოს ვალდებულება და ქმედება ახალგაზრდებს შეუქმნას შესაბამისი გარემო რომ განვითარდნენ, განვითარონ კომპეტენციები და უნარები რა შეძლო თავით სწორად რეალიზება. და აქვს ძალიან ბევრი მიზანი ამ სტრატეგიაზე სამოქმედო გეგმას. ჩვენ ვიცით რა უცლებელია, ვიცოდეთ რა უნდა ახალგაზრდებს რეალურად ქვეყანაში ხვას, იმიტომ რომ ახალგაზრდები ქმნიან საბოლოოდ ქვეყნის ფონს და ქვეყნის ამინს. სწორედ ამიტომ ვიცით თქვენ რომ მუნიციპალიტეტებს აქვთ ერთწლიანი სამოქმედო გეგმა, რომელშიც არის ხონისებების ნუსხა, თუმცა შედეგები არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში ერთჯერადი ხასიათის და პრინციპი შეიძლება ითქვას რომ ეფექტურია შედეგების, თუმცა არ არის ეფექტიანი, ხო? რაოდენობა არ გულისხმობს რაღაცა საბოლოო შედეგს. სწორედ ამიტომ ასე იყო 2017 წელს პროექტი განათლების მეცნიერების სამინისტროს ახალგაზრდული დეპარტამენტის ულდიშა საქართველოს და USAID-ის რა პროექტის ერთობლივი პროექტი მუნიციპალიტეტებში ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტის შექმნასთან დაკავშირებით შეირჩა 7 მუნიციპალიტეტი საპილოტოდ, მათ შორის ვიყავით ჩვენ სახალხო მუნიციპალიტეტი რეგიონი და მხოლოდ ჩვენი მუნიციპალიტეტი იყო და დაიწყეთ მუშაობა სასწავლო კურსი გრძელვადიანი, როგორ უნდა შეგვექმნას საერთო სტრატეგია, რა უნდა იყოფილიყო მისიანი, როგორ უნდა გვიმუშაოს სტრატეგიის განხორციელებაში. და მე მოგვეწა საშუალება რომ უკვე დაგვეწყო ადგილზე მუშაობა, ხო? პირველი სტრატეგიას უწყობდა წინ კვლევა საჭიროებებისა და ინტერესების ახალგაზრდებში, იმიტომ რომ ყველა პროგრამა რაც იგეგმება რეალურად უნდა იყოს ახალგაზრდების საჭიროებასთან მორგებული, ხო? მე შეიძლება ვამბობდე რომ რაღაცა ჩვენთვის ძალიან პოპულარულია ფეხბურთის მატჩი, თუმცა თქვენ რა ხვიდეთ და რომელიღაც ფულში კითხოთ, შეიძლება გითხრან რომ საერთოდ სხვა საჭიროება აქვთ რეალურად, ხო? ამიტომ ჩვენი პირველი მიზანი იყო, რომ ეს დოკუმენტი ყოფილიყო მტკიცებულებებს ორიენტირებული და პირველი უცხოდა ეტაპებს წინ კვლევა. ეს იყო ფოკუს ჯგუფი კვლევა. თქვენ მუნიციპალიტეტში ფოკუს ჯგუფი გაკეთდა, ეს იყო თვისობრივი კვლევა, იყო არიყო რაოდენობრივი კვლევა. მოგეხსენებათ რომ სახელმწიფოსში ახალგაზრდები მოიაზრებიან 14-19 წლამდე, სახელმწიფო აღიარებს ახალგაზრდები 14-19 წლამდე. და ამ ასაკის კატეგორიებიდან შეორჩეთ ახალგაზრდების სოფლებიდან, ქალაქებიდან, ეთნიკური ჯგუფიდან ჩავატარეთ ფოკუს ჯგუფი. და პლუს მე ერთი ფოკუს ჯგუფი ყავდა ადგილობრივ დონეზე მომშავე არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობით, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი გამოცდილების გაზიარება, იმიტომ რომ მათ აქვს ძალიან დიდი ცოდნაც ახალგაზრდული საქმიანობის განვითარების კუთხით. ეს ფოკუს ჯგუფი ჩავატარეთ, გაკეთდა ამ ფოკუს ჯგუფის ანალიზი ექსპერტების და მკვლევარების მიერ და ამის შემდეგ უკვე დაიწყეთ სტრატეგიაზე მუშაობა. გაკეთდა ერთი დიდი საკოორდინაციო შეხვედრასაც მოვიწვიეთ ყველა ჩართული სექტორი, ვისაც კი შეხება, ზოგადად ახალგაზრდებს იყო ადგილზე საგანმანათლებლო სექტორი, არასამთავრობო ორგანიზაციები, ახალგაზრდები, სახელმწიფო უწყებები, ვინც მუშაობენ ახალგაზრდული კუთხით, დავიდეთ ეს კვლევა წინ და თქვით რა შეიძლება ყოფილიყო ის 4 მნიშვნელოვანი პრიორიტეტი, 4 მნიშვნელოვანი პრიორიტეტი, რაც უნდა ემუშავა მუნიციპალიტეტს და არა მარტო მუნიციპალიტეტს ადგილობრივ დონეზე ახალგაზრდების განვითარების კუთხით. და გამოიკვეთა 4 ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა, ერთ-ერთი დასაქმების პრობლემა და ისიც რომ სახელმწიფოში ეს პრობლემა ახალგაზრდების კუთხით, ეს კვლევა შემიძლია კითხოს 2006 წლის ფრიდრიხ ეგბერტის კვლევის შედეგების მიხედვით 34% ახალგაზრდებს მუშავარია დღესდღეობით ქვეყანაში, ყოველი მესამე ეძებს სამსახურს სამწუხაროდ. და მათ შორის ჩვენი მუნიციპალიტეტიც იგივე მდგომარეობაშია. მეორე იყო
გამოწვევა ახალგაზრდების მონაწილეობა და მონაწილეობას რომ ამბობთ ჩვენ არ გულისხმობთ ახალგაზრდების მონაწილეობას ღონისძიებებში, ჩვენ გულისხმობთ ახალგაზრდების მონაწილეობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ხო? ხშირად ერევათ ხოლმე თვითონ ახალგაზრდებსაც გონიათ, რომ მონაწილეობა არის მარტო რაღაცა ღონისძიების განხორციელების ეტაპზე ჩართვა და როდესაც ახალგაზრდებზე საუბრობთ ახალგაზრდებთან, გადაწყვეტენ ისინი რაღაცას. კი, თვითონ და გადაწყვეტენ თვითონ და დაგეგმონ თავიანთი პროგრამა, თვითონ და განაწილონ ბიუჯეტი თავიანთი პროგრამებზე, რომ ეს ახალგაზრდებს ეხება რეალურად. ხო? მესამე იყო ჩან საბეცხოვრების წესი. აქ არ არის მარტო სპორტი და დასვენება, ძალიან ბევრ მიმართულებებს მოიცავდა ეს მიზანი და მეოთხეს არის ახალგაზრდული საქმიანობა, არაფორმალური განათლება და ადგილობრივი ახალგაზრდული ორგანიზაციების გაძლიერება, რაც რეალურად პრობლემაა. მარიამ, ძირითადად ეს ცენი იყო, რაც თქვენ მუნიციპალიტეტის მასშტაბით მოახერხეთ, რომ თქვენ ახალგაზრდების ანუ გამოკითხვით ეს ოთხი პრობლემა წამოჭრეს, თუმცა დარწმუნებული ვარ, რაღაც ხალხს სხვა პრობლემებიც იქნებოდა. აი, ესეც თუ შეგიძლია რომ გითხრა, რა იყო ის სხვა პრობლემებიც, რაც თქვა, შეიძლება ამ ეტაპზე ახლა ამ ოთხ პრობლემას შორის ვერ მოხდა, თუმცა ამაზეც საუბრობენ ახალგაზრდები თქვენთან და შემდეგ ძალიან საინტერესოა ცალკეულად ამ პრობლემებზეც რომ ვისაუბროთ. ბევრი გამოწვევა თქო ახსენე თავიდან, ხო, ახალგაზრდების წინაშე არის რაღაცა დაახლოებით 13 გამოწვევას გამოყოფთ დღეს ხეობით, რაც თავშენ აკუპერტონიზეც უკაცრავად გვაწუხებს. თუმცა ეს ოთხი იმიტომ არჩა, რომ უფრო მეტად პრიორიტეტული და უფრო მეტად მნიშვნელოვანი იყო, ანუ ახალგაზრდების უმრავლესობა ამბობდნენ. იყო ძალიან ბევრი პრობლემა კულტურის შესახებას, თუნდაც მუნიციპალიტეტში, არა მარტო მუნიციპალიტეტში, ხო, კულტურული, მრავალფეროვანი კულტურული ცხოვრებაზე იყო საუბარი, ტრანსპორტირების პრობლემაზე, რაც დღესდღეობითაც ხშირად მოგსმენი, ხო, მეხალხებს რომ ვესაუბრებით, ხო? და კიდევ ისე ძალიან ბევრი წვლილი მან, თუმცა ეს ოთხი მიმართულება ძალიან ბევრ სფეროს მოიცავს რეალურად, ხო, დასაქმება არ არის მარტო სამსახურების შოუ. ესე თუ იყო თუ გაყოფილი მითხარი 14-დან 25 წლამდე ახალგაზრდებს ეკითხებოდ ძირითადად, აი კონკრეტულ ასაკის წარმომადგენლებს, თუ რაღაცა აი კონკრეტული. კი, ეს რა ძალიან გასხვდება 14 წლის ახალგაზრდის საჭიროება და 29 წლის. აი როგორი იყო მაინც გაყოფა? ეს იყო სამნაწილად გავყავთ, ეს არის 14-დან 18 წლამდე ახალგაზრდულ ჯგუფებთან ჰქონდა ფოკუს ჯგუფი, ჰქონდა 18-დან 24 წლამდე და 24 წლიდან 29 წლამდე, მეტყობა რთულია დასვა ერთად 14 და 29 წლის ახალგაზრდა და ერთი თემაზე ესაუბრო, ხო ასეა. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ თალთალკე ჯგუფებად გაგვერკვია, რა იყო მათში რეალური საჭიროება. იგივე ის არის სოფლის და ქალაქის თემაც, ხო? ანუ ძალიან განსხვავდება ქალაქის საჭიროება, ქალაქში ცხოვრები ახალგაზრდების საჭიროება და სოფლის ცხოვრები ახალგაზრდების საჭიროება და ესეც მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მათი ინტერესი თუ არის გათვალისწინებულ სტრატეგიაში, მაშინ აზრი არ აქვს სტრატეგიის განხორციელებას რეალურად, ხო? ეს იყო საერთო ინტერესი მუნიციპალიტეტის ახალგაზრდების. საინტერესოა, მითხარი, ოთხი პრობლემა იყო, ერთად იყო დასაქმება. აი, როგორ წარმოგიდგენიათ ამ სტრატეგიის მიხედვით რაღაცა ამ პრობლემის მოგვარებაში რაღაცნაირად როგორ შეიძლება, ანუ როგორ მიუძღეთ ახალგაზრდებს და დაეხმაროთ მათ? ჩემი აზრით, არა მარტო ჩემი აზრით, ან ექსპერტების აზრითაც ძალიან რთულია გამოწვევების დაცლა მხოლოდ ერთი სექტორის მიერ, თუნდაც ეს იყოს ადგილობრივი თვითმმართველობა, თუნდაც სახელმწიფო უწყებები. აქ მნიშვნელოვანია, რომ კოორდინირებული მუშაობით და ერთიანი ხედვით მოხდეს პრობლემების მოგვარება, ხო? ანუ ჩვენი მიზანი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მგონი რომ ყველაზე წარმატებული იყო თანამშრომლობაზე ორიენტირებული მიდგომების შემუშავება. ეს უკვე დავიწყეთ, ჩვენ რამდენიმე წელია გვაქვს ჩვენ ძალიან კარგი პრაქტიკები თანამშრომლობის. რაც შეეხება დასაქმების პრობლემის მოგვარებას, ანუ მე ჩვენ მაგალითად ბუნებრივია რომ შეგვიძლია დასაქმების ადგილები შევხვნათ, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ახალგაზრდებში განავითაროთ თუნდაც სამ წამზე უნარებდე კომპეტენციები. ანუ როგორ მაგალითად? ხალხი თავში ძალოდენ ტრენინგ კურსებიდან, ძალოდენი პროგრამებით. ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ხედავ ჩვენ რა არის ეფექტური მხოლოდ ტრენინგები, ხო ასე, ანუ ძალიან ბევრი ტრენინგი ტარდება, ძალიან ბევრი მსგავსი სემინარები მართება, თუმცა შედეგი არ აქვს. ჩვენ ფიქრობთ, რომ გამოსავალი არის პრაქტიკულ სწავლებაში თეორიულთან ერთად და ეს გვაქვს უკვე ჩვენ რამდენიმე პროგრამას ვახორცელებს წელს და ნახეთ ამის შედეგებს, ხო? ჯერ ვაძლევთ საბაზო ცოდნას, ვითარებთ კომპეტენციებს და უნარებს და შემდეგ პრაქტიკულ ცოდნაში ვცდით ამ ახალგაზრდებს. ძალიან დიდი გეგმები გვაქვს სამართლა კითხეთ მომავალი 3 წლის განმავლობაში და ძალიან ბევრი სიახლე ექნება მუნიციპალიტეტს. პრინციპში ესაც სიახლეა სტრატეგიის შექმნა მუნიციპალიტეტს. პირველად შეიქმნა. თუმცა ძალიან წარმატებულად დაიწყო. მიხოთ იმის რომ ჩვენ 2022 წელი გვაქვს რომ განხორციელოთ სტრატეგია, ჩვენ წელს დავიწყეთ ამ სტრატეგიის განხორციელებას მუშაობა და დავიწყეთ მოკლევადიანი პროექტების შეცვლა გრძელვადიანი პროგრამებით, რაც ნამდვილად ეფექტური იყო და ამავდროულად ეფექტიანიც.
აი მაგალითად კიდევ ერთი პრობლემა მითხარი, რაღაც ჯანსაღი ცხოვრებასთან დაკავშირებით. ხო, აი რას გულისხმობს ეს? ანუ რა იყო ძირითადი პრობლემები? აი ეს რატო დაასახელეს ახალგაზრდა, მაგრამ რა დაასახელეს ამასთან მიმართებით? ხო, აქ იყო გაყოფილი აზრები. იყო რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზეც იყო ლაპარაკი, ჯანდაცვაზე იყო ლაპარაკი და პლუს სპორტულ, მრავალფეროვან სპორტულ თამაშებზე იყო ლაპარაკი, იმიტომ რომ ფეხბურთის და კალათბურთის გარდა არის ძალიან ბევრი სპორტული თამაში. რომელიც საინტერესოა ახალგაზრდებს. ძალიან საინტერესოც არის და ძალიან კარგად ავითარებს რაღაცა კომპეტენციებს. აი მაგალითად, თუნდაც აი სამაგიდო თამაშები, რომელიც ეხლა შემოდის ქვეყანაში, ძალიან წარმატებულად მუშაობს. აი ამბოლოს World Vision-ს ქონდა სამაგიდო თამაშების რაღაცა დიდი ღონისძიება და ძალიან საინტერესო იყო და ჩვენც ვფიქრობთ, რომ ძალიან წარმატებული იქნება. ანუ მრავალფეროვანი სპორტული შეჯიბრებები, მრავალფეროვანი არ ვიცი აი სიახლეებით სავსე ღონისძიებები ჭირდებათ ახალგაზრდებს. აი საინტერესო კიდევ ალბათ იქნებოდა ესეთი აზრები, რომ ქალაქში მაგალითად არ არსებობს ესეთი ადგილი, სადაც ახალგაზრდები შეიკრიბებიან და ისაუბრებენ რაღაც სხვადასხვა თემებზე, იქნება შეიძლება ის რაღაც ტრენინგები ჩაუტარდეთ და რაღაც გააუზიარებენ ერთმანეთს სხვადასხვა პრობლემას, ასე შემდეგ. არ ვიცი, თუ იყო ესეთი აზრი, რომ ესეთი რამე ყოფილიყო ქალაქში. სოფლებში არის კლუბები, არის ახალგაზრდული კლუბები, რაღაც ცენტრები, თუმცა ქალაქში არ გვაქვს ეს და ძალიან ნაკლებობა არის ყოველთვის ხომ და ამაზე წუწუნებენ ახალგაზრდები ყოველთვის. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ცენტრები არის ხოლმე რაღაცა კეთილმოწყობილი, გარემონტებული აღჭურვილი, თუმცა ახალგაზრდა კარებს არ აღებს ხოლმე. ჩემი პირადი მოკიდებულებაა, რომ პრობლემა არის სივრცეებზე, ნამდვილად არსებობს ქალაქში პრობლემა, თუმცა თუ არ ვიცი, სწორი ადამიანი არ არის ამ სივრცეში, ვინც იცის როგორ მართოს ეს სივრცე და როგორ ითანამშრომლოს ან იმუშაოს ახალგაზრდა, ეს სივრცე ყოველთვის რჩება დაკეტილი. რა შეიძლება ჩვენ შემთხვევაში ეს პრობლემა არის და ჩვენ ამაზე უკვე საუბრობთ ორი წელია და წელს მქონდა ჩვენ შეიძლება ვახოთ ხოლმე ახალგაზრდებს მერს ან დაუშვათ გაწყობის მიღებ პირებს და გვაქვს ეგმაში რა უნდა გაკეთდეს რაღაც ახალგაზრდული ცენტრი ძალიან ისე თანამედროვე მოწყობილი და იმედი გვაქვს რომ შეიძლება ცენტრი იყოს, მაგრამ ცარიელი იყოს. და იმედი გვაქვს, რომ ცენტრი იქნება სავსე ახალგაზრდებით. ჩვენ ამას ვაკეთებთ ახლა რეალურად. ანუ ვერ ვიტყვი, რომ მაინც და მაინც სივრცეების ნაკლება გვაქვს ამ კუთხით. ანუ თუმცა რაღაცა ერთს ითხოვს ხოლმე ძირითადად. ანუ არსებობს ღია და დახურული სივრცეები, ღია ახალგაზრდული ცენტრი და დახურული ახალგაზრდული ცენტრი. ღია ახალგაზრდული ცენტრი ახალგაზრდების ორი ახალგაზრდა შეუძლია შევიდეს და რაც უნდა ის გააკეთოს, ხო, დაისვენოს, აისწავლოს, ან იმეცადოს ეგ ყველაზე კარგი საშუალო მეცნიერებით გამოიყენებდი მსგავს ცენტრს, ხო? აი ჩვენ მუნიციპალიტეტში გვაქვს სივრცეები, რომელიც მუდმივად არის გუშინ და გუშინ წინ შაბათი კვირა და შემთხვევით შევიარე და გადავსებული იყო დარბაზი. რაღაცა შეუძლია შევიდნენ, ჩაატარონ რაღაცა სესიები, აქტივობები. ანუ ამისთვის მუნიციპალიტეტი მუდმივად ღიაა და ესეც ფიქრობ, რომ ძალიან კარგია. აი მუნიციპალიტეტს როგორ წარმოუდგენია, რომ ეს ახალგაზრდები ჩაერთონ რაღაც პროცესებში და მათ გადაწყვიტონ, აი რაიმე, აი რა ვიცი, რომელიმე ნებისმიერი პრობლემა იქნება ეს ქალაქის პრობლემა იქნება თუ კონკრეტულად მხოლოდ ახალგაზრდები. აი როგორ წარმოუდგენია, რა შეიძლება ჩაერთონ ეს ახალგაზრდები? ახალგაზრდები უნდა ჩაერთონ ყველა იმ პროცესებში, რაც მათ ეხებათ. თუნდაც ეს შეიძლება იყოს ბიუჯეტების ფორმირების პროცესში და ამის მზაობა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ სტრატეგია დავამტკიცე, სტრატეგია როგორ სტრატეგიას რო ხელი მოეწერა, ამით მუნიციპალიტეტმა მიიღო ეს მიდგომა და თქვა, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი ახალგაზრდები მონაწილეობენ გაწყვეტის მიღების პროცესში, საკრებულომ დაამტკიცა შესაბამისად, საკრებულოც ღია იმისთვის, რომ ახალგაზრდები ისხდნენ საკრებულოს ხდომაზე, როცა დაიწყო ბიუჯეტების ფორმირების პროცესი და ახალგაზრდების ხმა იყოს კაფიო და ხმამაღალი, ხო? თუმცა შეიძლება მუნიციპალიტეტი იყოს ღია, აი ორი პრობლემა აქაც ნახე. შეიძლება მუნიციპალიტეტი იყოს ღია და ამბობდეს, რომ ახალგაზრდები მოვიდნენ, მაგრამ ახალგაზრდები არ მივიდნენ, იმიტომ რომ არ იციან როგორ მივიდნენ. აი ეს პრობლემაც არის, ხო? ანუ ახალგაზრდები როგორ უნდა მოიყვანონ? ისრო ერთად განახორციელოთ ეს სტრატეგია. და პრობლემა თქოს ის, რომ მონაწილეობას რო ქონდა ჩვენ ჩახმოვებული ფაკულტეტ ჯგუფი იქ რო ეკითხეთ, აი რატო ვერ მიდიან მაგალითად თუნდაც საკრებულოს ხდომებზე, ხო, თქოს რომ არიციან როგორ მივიდნენ. ან არიციან უნდა მივიდნენ თუ არა? თუ არა. ხდები, ანუ თალკია აქაც სამუშაო ახალგაზრდთან. როცა საუბრობთ ხოლმე პრობლემაზე, აქ ძალიან ბევრი მიმართულებებია სამუშაო და ორივე უნდა მოვიცვათ, იმიტომ რომ თუ ერთზე ჩავალთ მეორე ყოველთვის უყურადღებოდ ხდება ხოლმე, ხო? და ამიტომაც მუშაობთ ესე ჩვენ მოხალისეების ჯგუფები გვყავს, რომ ვაცნობთ აი რა არის მათი უფლებები, რა არის მონაწილეობა რეალურად. ეს მაგალითად ბოდიში მარიამ, ანუ თქვა სხვადასხვა სოფელში, ეს ახალგაზრდულ ცენტრებში ტარდება ეს შეხვედრები ძირითადად, თუ ანუ სად ხდება ხოლმე ეს შეკრება და რაღაცების გაცნობა და ინფორმაციის მიწოდება მათთვის? ხო, ანუ აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენ ახალგაზრდულ ცენტრების მენეჯერებთან, მქონდა მათთანაც ხშირი შეხვედრები და კომუნიკაცია, თუმცა ძირითადად არის არეალი მაინც
საერთოზე მუნიციპალიტეტის მერია ხოლმე, ნუ ფაქტობრივად ჯგუფები კი ქონდა გასულითები და გასულითი შეხვედრები თავისთავად. თუმცა ყავს ჯგუფები სოფლებიდან, აი მაგალითად, ვალის მხრიდან, ყავს მუსხის მხრიდან, აწყურის მხრიდან. ძალიან კარგი არის უხეშად გამომდის გამტარებიერე ახალგაზრდები ინფორმაციის. ხვდები, ანუ მე რო წავიდე და შევხვდე და 30 ახალგაზრდას, ჩემგან უფრო ნაკლებად მიიღებენ, ვიდრე თავიანთი თანატოლისგან, თავიანთი მეგობრისგან. და ჩვენ დავიწყეთ ეს ახალგაზრდებთან მოხალისეობის კუთხით თანამშრომლობა. ჩვენ თქვით, რომ აი ჩვენ ღია, ჩვენ მუნიციპალიტეტი ღია ვართ მათთვის და მოვიდნენ და გითხრა რა უნდათ. თავიდან ყავდათ 15 ბავშვი ან 10 ბავშვი ხოლმე რაღაცა ჯგუფში შეხვედრები ქონდა. ახლა ყავს 60-70 ახალგაზრდა და მოდიან და მოდიან ხოლმე, მაგრამ როდესაც დობის ამბავიც არი აქვთები, ანუ თუ დობა არ ექნებათ ახალგაზრდებს, ისინი არასოდეს არ მოვლენ შენთან და დობის მოპოვებაც კიდე რთული პროცესია. ეხა ეს პერიოდი არ არის ჩვენ სუადარებ ხოლმე და უშათ ჩემი თაობის ახალგაზრდებს, მეც ახალგაზრდებში გავდივარ ჯერჯერობით. ვადარებ ხოლმე ჩემი თაობის ახალგაზრდებს და ეხლა აი ახალ 14, 15, 16 წელს ძალიან განსხვავდება, დიდი განსხვავება. ძალიან განსხვავებული. ჩვენ რაღაცა სხვანაირად, ესენი სხვანაირად ფიქრობენ, სხვანაირად მოაზროვნეები არიან, უფრო მეტად დაფიქრებულები არიან, უფრო მეტად აქტიურები არიან. სხვანაირები არიან, ანალიზს უკეთებენ ძალიან ბევრი კუთხით და პლუს ფიქრობენ ძალიან ბევრს. და ეს ძალიან კარგია ჩვენთვის. უბრალოდ ამას ჭირდება სწორი მიმართულება. ყველაფერს. ასე სამწუხაროდ ამ ეტაპზე ქვეყანაში ფორმალური განათლება ვერ უზრუნველყოფს, რომ სწორად მიმართოს ეს ახალგაზრდების ნიჭი და უნარები. პირველი წელი ეს 2020 წელი, როცა თან დაიწყება რაღაცა. მაინტერესებს რაღაც პროგრამების წელი შეიძლება იყოს, ანუ რაღაცა პროგრამები უნდა განახორციელო და რა შეეხება, ანუ ეს რა პროგრამები იქნება კონკრეტულად თუ შეგიძლიათ. ხო, ანუ სამ წელზე უნდა გადანაწილდეს ეს 4 მიმართულება, ეს 4 სამიზნე პრიორიტეტი რაც აქვს სტრატეგიას და პირველი წელი მე რასაც ფიქრობ, ჯერ მუშაობთ გეგმაზე, ჯერ დამტკიცებულა გვაქვს რა. იქნება ეს სამი წარმე უნარების და კომპეტენციების განვითარების წელი დასაქმების კუთხით რომ შავ ძალიან აქტიურად და აქ მოვიაზრებ, რომ დავიწყოთ თანამშრომლობა იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებთან და მათ შორის ადგილობრივ ახალგაზრდულ ორგანიზაციებთან, იმიტომ რომ ჩვენთვის, ანუ ჩვენთვის ზოგადად მნიშვნელოვანია, რომ რაღაცეად ერთობლივად მოხდეს. ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არ ეხება, როცა სტრატეგიაზე ვსაუბრობ, ხომ რაღაცა გონიათ ხომ, ეს არის მუნიციპალიტეტის მერიის სტრატეგია და ეს არის. მე თვითონ რა პრაქტიკა არ არსებობს ამ. ეს არის სტრატეგია, ეს არის სამაგიდო დოკუმენტი, რაც შეიძლება გამოიყენოს ყველა მის მუშაობს, ანუ მე მაქვს დოკუმენტი, მაქვს ზამკვლევი, სადაც წერი ახალგაზრდებს რა უნდა მუნიციპალიტეტში. შეიძლება გამოიყენოს ყველა ორგანიზაცია, ვინც მუშაობს ადგილობრივ დონეზე. არასამთავრობო სამთავრობო, არ ვიცი, ყველა ვინც ახალგაზრდებთან აქ შეხება, ხო? და ამიტომ ყველას, არ ვიცი, სამოქმედო გეგმაც უნდა იყოს რეალურად ეს, რომ ჩვენ ყველა ვიზრუნოთ იმ გამოწვევების დაძლევაზე, რასაც მუნიციპალიტეტში ახალგაზრდები ამბობენ, რომ აქვთ რეალურად. აი ამ სამწლიან სტრატეგიას ამ თავის ბიუჯეტი გააჩნია, ხო? კი, ჩვენ ყოველწლის ხო გვაქვს თავის თავად ბიუჯეტი. დაახლოებით ან რამდენს წარმოადგენს, ანუ რა მხელა ეს ბიუჯეტი ამ სამწლის განმავლობაში, ის რას აქტივობებიც იქნება თუ რა იქნება? ისე როგორ არის, წინასწარ ძალიან რთული ამის განსაზღვრა, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ არ დაგვიწერა ბიუჯეტი, ხო, ასეა ჩვენთან სხვანაირი სისტემა. თუმცა ფიქრობ, რომ რაღაცა დაფინანსების ნაწილიც გვექნება ძალიან აქტიურად, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ გამოაპტაკებების შეს ორგანიზთან თანამშრომლობის პრაქტიკა ძალიან გაგვხმაუდა წელს და ფიქრობ, რომ თანა დაფინანსებითაც შეიძლება პროექტები გაკეთდეს და გარდა ამისა ლანდერი წელი იქნება ზუსტად აი კოორდინირებულ მუშაობაზე, არ ვიცი თქვენ იცით თუ არა, წელს პირველად გააკეთა ახალციხის მუნიციპალიტეტმა რეგიონალური ახალგაზრდული ფორუმი, სადაც აი ყველა წარმატებული მაგალითებს კი გააკეთა მუნიციპალიტეტმა წლის განმავლობაში გავაზიარეთ მუნიციპალიტეტების. ისა ჩვენთვის სტრატეგიაში ერთ-ერთი მიმართულებაა, რომ დავეხმაროთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს, ვინც რეგიონში მუშაობენ, აი პრაქტიკების სწორად გაზიარებაში. ჩვენ ქონდა, ანუ რამდენი მუნიციპალიტეტი არ ჩვენ რეგიონში არ არის უბრალოდ რომელი მუნიციპალიტეტები იყო, ჩვენ გავაზიარეთ ჩვენი პროგრამა და წარმატებულად იმუშავა. და ანუ სულამაც ხომ რომ წინა წლები ქონდა შიდა დაგეგმის ეტაპი, როცა შიდა სამზარეულოში რაღაცებს გეგმოდი, წელს უკვე გამოვიტანეთ ეს აშკაროს და ამას ვაზიარებთ. ესაც ძალიან წარმატებულია ჩემი აზრით. და ბოლო კითხვა მინდა დაგისვა, აი როგორ ფიქრობ, აი როგორ სპეციალისტი, ეს სტრატეგია რაც ახალციხის მუნიციპალიტეტს ახალგაზრდებს ჭირდებათ? როგორც ახალგაზრდული მუშაკი შემიძლია გითხრა და არა მე ის თანამშრომელი, რომ ახალგაზრდული პოლიტიკა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ნახოთ ჩვენ 10 წლის მერე როგორი განვითარებული ქვეყანა ვიქნებით. ანუ გულწრფელად შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ შარშარო გეკითხათ შემთთვის ეს გამიჭირდებოდა პასუხი, იმიტომ რომ ვიცოდი თეორიულად რომ კარგი იყო ეს სტრატეგიაზე მუშაობა.
თუმცა წელს როცა განვხორცარი და შედეგები ვნახე 100% დარწმუნებული ვარ, ეს არის სწორედ ის, რაც ჭირდებათ ახალგაზრდებს, სწორედ ის, რაც აი შეცვლის ფონს ახალგაზრდების მდგომარეობის დღესდღეობით ქვეყანაში და ძალიან მიხარია სიმართლე რომ ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა მარიამ, ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა, ვფიქრობ და ბევრი საინტერესო ინფორმაცია მიიღო მსმენელმა. დაგემშვიდობით ძირფასო მსმენელებო, რა თქმა უნდა მომავალ ოშობად ახალი სტუმრით და ახალი თემით დაგებრუნდებათ ავანგარდი ნახვამდის.